Emi da qualas shevaxsene rom akaur velze chventan ertat mashindeli NATO idgav chvarosmuli lashkari romelis chventan ertat isavda sakartvelos tavisuplebas am khudjuriani droshis kvesh. Ami shesakheb sakartvelos prezidentma Mikhail Saakashvilma didgorobis dghesasauze sitqvit gamosulisas ganatskhada. Rogorc prezidentis tkme prezidentma ganatskhada didgoroba mistvis khud tsiritat printsiptan asotsirdeba. Ამიტომ მათი აგრესია იყო პასუხი ჩვენ საქართველოსი არაზოს არ შეშენებულ ამდენი რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რევოლუციონერ დავით აღმაშენებლის შედეგ არაზოს საქართველოსი ასეთი აღშენებული როგორც ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა ჩვენ ამ რეფორმებს მიუყვანთ ბოლომდე ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად ეს რეფორმები იქნება ბოლომდე და მეხუთე პრინციპი ეს არის გამარჯვება ნებისმიერ ფასად გამარჯვება რამდენი ლიპარით ბაღვაშია უნდა გამოგვიყონონ იმდენი დავითი დაიბადება რამდენი შულავერის კომიტეტი უნდა გამოგვიყონონ იმდენი ახალი დიდგორი შეიკრება ჩვენი დიდგორი კიდევ წინ არის ჩვენ აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე დაწყებულს ჩვენ აუცილებლად გავივარჯოთ ჩვენ აუცილებლად გავაერთიანებთ საქართველოს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ბედნიერი მომავალი დიდი მადლობა მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა რომ ამდენი ხან ბევრი ხან ერთად ვართ შეუპოვრები ვართ და ჩვენ გავიმარჯოთ დავათქვენით